ჩვენ ვიმყოფებით ისრაელის, ესე იგი, სადეპორტაციო, ალბათ სავარაუდოდ ეს არის ციხე, სადაც არის გაუსაძლისი პირობები. აი ესე ექცევიან ყველა მგზავრს, რომელიც მას, რო ვთქვათ, თვალში რო არ ხვდებათ. 3 დღე, 4 დღე, 5 დღე, როგორც მათ მოეპრიანებათ. ეს ჩვენი ქართველი მგზავრების ნაწერები, რომლებიც თითქმის ყველა კედელზე არის. ესეც საჭმელი. ესეც საკვები, რომლითაც აქ კვებავენ პატიმრებს, კარგი გაგებით პატიმრებს.